როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ისეთ სიმპტომებზე, როგორიც არის გულისრევა, ღებინება და სხვა დისპეპსიური მოვლენები და მას ჩვენ განვიხილავთ ნევროლოგიურ ჭრილში, არ შეიძლება გაგვახსენდეს პედიატრიულ ნევროლოგიაში ისეთი ნოზოლოგიები, როგორიც არის გასტროეზოფაგალური რეფლუქსი, რასაც ჩვენ ვეძახით სანდიფერის სინდრომს, მეტად მნიშვნელოვანია ჩვილობისა და ადრეული ბავშვობის წლებში. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ხდება ევაკუაცია კუჭის შიგთავსის საყრდავის მილში, მაგრამ მას აუცილებლად უნდა ახდეს კლინიკური გამოვლინება ნევროლოგიური, რითაც ის განსხვავდება ასევე ფიზიოლოგიური ასიმპტომური ევაკუაციისგან, რასაც ჩვენ ამოქაფებას ვეძახით. ბავშვების ხვიდან გამოვლინდება თავის და კისრის იძულებური ტონური მიბრუნებით გვერდზე. შესაძლებელია მას ახლდეს ასევე ხელების და ტანის ტონური დაჭმობა, რასაც ჩვენ დისტონიას ვეძახით. ზოგადად პაროქსიზმი გრძელდება 3 წუთამდე. და შეიძლება რომ დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ განვითარდეს. ბავშვებს ხშირად აქვს შეწუხებული გამომეტყობა, რაც ზუსტად ამ ეზოფაგალური რეფლუქსის უსიამოვნო შეგრძნებით აიხსნება. მეორე ნოზოლოგია, რომელიც აუცილებელია ყველა მშობელი იყოს ინფორმირებული, ეს არის აბდომინური შაკიკი, რომელიც შედის შაკიკის კლასიფიკაციებში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ბავშვთა ასაკში და მისთვის დამახასიათებელია განმეორებითი იზოლირებული ტკივილი, რომელთა შორის არის ნათელი პერიოდი. ის არის პაროქსიზმული მიმდინარეობის, ანუ იწყება უეცრად, შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე საათიდან, არსებობს შემთხვევები, როდესაც ის გაგრძელებულა რამოდენიმე დღეც. უნდა აღინიშნოს, რომ აბდომინური შაკიკის დროს არ უნდა იყოს სხვა პათოლოგიური გასინჯვის მონაცემი, რომლის დროსაც აუცილებელია სხვა სპეციალისტების ჩართვა პროცესში. მესამე მნიშვნელოვანი მდგომარეობა, რომლის დროსაც ხშირად ხვდებით ბავშვთა ნევროლოგიაში ღებინების არსებობას, ეს არის ნეიროინფექციების არსებობა, თუმცა ღებინება ამ შემთხვევაში არ არის იზოლირებული სიმპტომი, ის ასოცირებულია ისეთ ნიშნებთან, როგორიც არის მაღალი ცხელება, გულისრევა, ღებინება, რა თქმა უნდა, და თავის ძლიერი ტკივილი. საყურადღებოა ერთი ფაქტი, განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში, ეს არის თავისტვინის სიმსივნეები, რომელსაც აქვს შესაძლებელია ჰქონდეთ ატიპური მიმდინარეობა დასაწყის პერიოდში, ის შესაძლებელია განვითარდეს ძალიან ნელა და გამოვლინდეს პირველ რიგში წონაში კლებით, უმადობით, ასევე ძილიანობით, ადინამით და განმეორებითი ღებინებით. ღებინება, რომელიც პროვოცირებულია ინტრაკრანიული ჰიპერტენზიით, რაც საზოგადოებაში ცნობილია ქალაშიდა ჰიპერტენზიის სახელით, არასდროს არ აძლევს პაციენტს შვებას. ამიტომ ეს სიმპტომი ძალიან მნიშვნელოვანია და როდესაც მშობელი აღნიშნული ჩივილით მიმართავს როგორც გასტროენტეროლოგს, ასევე პედიატრს და რა თქმა უნდა ნევროლოგს, აუცილებელია ნევროლოგმა ეს საშიშროების ნიშნებში საშიშროების ნიშნად ჩათვალოს, რომლის შემდეგაც მან უნდა გააღრმავოს კვლევა, რათა გამოირიცხოს თავის ტვინის სტრუქტურული დაზიანება.